რამდენი ადამიანი კარგავს თავის მიწას? რამდენი კარგავს? ეხლა რა? რამდენი ადამიანი კარგავს თავის მიწას? რამდენი კარგავს? ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, ცხრა ოჯახი. ჩემი და რის არის შვილო, რომ აგრა იქით მოხვა ჩემი ქმარი და შვილი, საფლავზე ვერ მივდი. 11 წელია სამთელია რა. აი გარი ჩემი სადარდებელი, რომ შერიგდნენ და გაგვიშვენ საფლავზე, მეტია რა. არავინ არ მინახე, მარტო გავიგერო საზღვარსავლებენო 100 მეტრით გადმოიწიეს, მეტი არაფერი არ ვიცი. 10 ჰექტარი არის, რომ არ გვიშვებენ. საზღვარ რუკა ვაჩვენე, სულ ყველასა, რომ საზღვარი არის ესა, ამიზეით 10 ჰექტარია. მოგვაკითხეთ, არავინ არ გვაკითხებს. თუ მთავრობებმა არ იმუშავეს ურთიერთ შეთანხმება, არ მოხდა დიპლომატიურად, არაფერი არ გვეშველება. ომით დავინახეთ, რაც მოხდა ომმა, რაც გაგვიკეთა პირადად ჩვენ. დავინახეთ, დავკარგეთ მთელი ცხოვრება, ახლობლები, ბიძა ჩემი თავის ეზოშივე ჩაცხრილეს 2008 წელს და ვიცით უკვე რა არის ომი.